Ozdo orşi tamideka gaxatera shulma tam mitxero 12-is naxivarze qopiliqavi Tbilisi Uznadzis 113-chi gantavsebul ofisi Kartuli partiyis ofisi me chamovedi 22-shi Kartuli partiyis ofisi 113-chi romeli chemxta gaxatera shuli da shemaxvedra Levan Terashvilitan tavizmastan მის მერე მითხრა თუ მქონდა მართვის მოწმობა და თუ შევძლებდი სილის მართვას. მე დავთანხმდი, რომ შევძლებდი სილის დარებას და მქონდა მართვის მოწმობაც. ამის მერე მან გადმომცა სილის საფასური ფული, რომელიც უნდა მიმეტანა სილის პატრონთან და გამომესყიდა ეს მაგ. ამის მერე ჩემთვის ცნობილი გახდა რომ ამ ზილით აპირებდნენ როცა გადმოვიდოდა ირაკლი ოქროაშვილი 200-მდე შეიარაღებული სპეცნაზელით საქართველოს ტერიტორიაზე გარკვეული ნაწილი ჩასვლოდა ამ ზილში და მიიყვანდა ქართულ საგუჟაგომდე მალულად ეს ავტომანქანა ზილი წავიყვანა ჯარიაშენში ავედი სოფერში სადაც დამხვდა კახა ტერაშვილი ზილი დავაყენე სოფლის ერთ-ერთ ეზოში ის მერეც დავბინავდით მიტოვებულ ბინაში 22-ში ღამე ჩამოვიდნენ ეს ხუთი პიროვნება მარხას კაგაშვილი ყოფილი გუბერნატორი მიშა ქარელის დაცვის ბიჭები ხუჩა მაჭარაშვილი და გია პავლიაშვილი. მას ახლდათ კიდე ორი პიროვნება, რომლებიც შემოვიდნენ ჩვენთან ამ ბინაში და დარჩნენ 22-ში. როგორც ჩემთვის ცნობილი გახდა მარხას კაკაშვილის თქმით, აპრილის თვის ბოლოს თვის თვითონ და თამაზ ბეგიაშვილი გადავიდნენ სოფელ სემოარცევში სადაც დახვდათ ყოფილი სამხედრო პოლიციის უფროსი ხუჩა საბაშვილი რის მერეც ორ რუს ოფიცერთან სამხედრო ფორმაში ჩაცმული ავტომანქანა ვილის მარკის ავტომანქანით რომლებიც სარგებლობდნენ ფსბ-ს მოწმობით გადაიყვანა ორჯონიკიძეში ეს სამი პიროვნება ორჯონიკიძეში მიიყვანა ერთ-ერთ შენობაში კაკაშვილის თქმით დახურული და წარწერების გარეშე დახურული შესასვლელით ავიდნენ, სადაც შეხვდნენ ირაკლი ოქროაშვილს. ირაკლი ოქროაშვილს ახლდა ერთი ქართველი პიროვნება, რომელსაც არ ცნობდნენ და ორი რუსი პიროვნება სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული. რის მერეც ოქროაშვილმა დაავალა ადმინისტრაციული საზღურებზე განლაგებული ქართული პოლიციის საგუშაგოების კოორდინატების გაგება. თვითონ კაკაშვილმა თამაზ ბეგიაშვილმა და დათო ჯარმელიშვილმა ყოფილი ფინანსური პოლიციის თანამშრომელმა ეს კოორდინატები გააკეთეს და გადაცეს ეს ინფორმაცია. კაკაშვილის თქმით, ირაკლი ოქროაშვილი აპირებდა დაახლოებით 200 რუს სპეცნაზელთან შემოსვლას, თანხლებით შემოსვლას, სადაც დახვდებოდნენ 20-მდე შეიარაღებული ქართველი ჯგუფი,
რის მერეც უნდა განახორციელებინათ საგუშაგოების განიარაღება. ერთ-ერთ საგუშაგოზე ზილის მაგის ავტომანქანით შესვლა როგორც ცარიელი და შემდეგ განიარაღება. ამის მერე კაკაშვილის თქმით აპირებდნენ გორში მდებარე სპეცნაზის შენობისთვის და სამართველოს შიდა ქართლის სამხარეო სამართველოს პოლიციაზე თავდასხმას. მოწლის 22 მაისს დამირე კამარხის კაკაშვილმა დამთხოვა შეხვედრა სოფელ ახალუბანში, რომელიც მდებარეობდა უსურ სოფელებთან ახლოს. მახოს კაკაშვილმა მითხრა, რომ ამ ცოტა ხნის წინ შეხვდა ირაკლი ოქროშვილს ქალაქ ორჯონიკიძეში, რომელმაც უთხრა, რომ აპირებდა საქართველოს ჩამოსვლას რუს ჯარისკაცებთან ერთად, როდესაც დაიწყებოდა მიტინგობა, ხელისუფლების შეცვლას აპირებდა და ჩამოდებდა საქართველოში ოსური სოფლების მხრიდან. 16 მაისს დამიკავშირდნენ მალხაზ კაკაშვილი, გაუვარეთ ბეგიაშვილს, მივედით მე გაბროშვილთან და წამოვიყვანე ჯარიაშენში და უნდა გადასულიყვნენ არცევში, იქიდან წასულიყვნენ ლაზიკავკაში. სამი დღის მერე დამიკავშირდა მალხაზ კაკაშვილი ქალაქ გორში, რომელსაც შეხვდი და აიყვანე თავის სახლში. მან გზაში მითხრა, რომ შეხვდა ირაკლი ოქროპაშვილს და ისე უბრეს ესეთ გეგმებზე, რომ უნდა წამოსულიყვნენ ოსური სოფლების გავლით და შემოსულიყვნენ ჩვენ ტერიტორიაზე რუს სპეცნაზთან ერთად. ის ასევე მთხოვდა, რომ გამეგო სად იყო ქართველი საგუშაგოები განლაგებული და ხუმარ გაძლიერდა ის საგუშაგოები. 22 მაისს ჩემთან სოფელ ჯარიაშენში ამოვიდა კახა ტირაშვილი, მასახლე გიორგი სათაშვილი ავტომანქანა ზილით. მათ თხოვეს მანქანის ცოტახნით ჩემთან გაჩერება. მანქანა გავაჩერებინე, მივიწვიე სახლში, არ შემოყვნენ, ჩვენ გვირჩენიო მარტო ყოფნა. გადავიყვანე ბიზაჩემის მიტოვებულ სახლში, ცოტახანში ამათ დაემატათ 5 პიროვნება. ჩემ კითხვაზე კახა ტირაშვილმა უპასუხა, ეს 5 პიროვნება ელოდება ირაკლი ოქროაშვილს, რომელიც უნდა შემოვიდეს ცხინვალიდან დაახლოებით 200 რუს სპეცნაზელთან ერთად. მანქანაც მაგიტომ ჭირდებათ, რომ ეს რუს სპეცნაზელები გადაადგილებულიყვნენ ქართულ ბლოკ საგუშაგოებისკენ, მოეწყოთ თავდასხმა, მის მერე აიღოთ კარალეთის ბაზა და გორის პოლიცია. ვინაიდან მეორე დღეს გაძლიერდა ქართული გააძლიერდა სოფელ ჯარიაშენში პოლიციის პატრულება, ამათმა მიატოვეს ის ადგილი და წავიდნენ რუსების კონტროლირებული ტერიტორიისკენ, ზემო ვარცევისკენ. ხო, ყველაფერი კარგად არის ახლა? კი. ხოთანი ყვანა და ნამე ცილად. კი, ესეთ ვარ. კი. დაი, დაი. მოიცა ცოხანი. მოიცა. ხო. ალო. ხო, კომონს. გავარ. დაлавი. კი. დაлавი სწორი შეა. არა, ესეთ ვარ, კარგად ვარ. ო, ყველაფერი დასჯა? კი. ო, ხალხო. ჩარგიცკი რო. დაი, კარგია. ხო. როგორ ახს? მომისმინე. შენა წამოვედი, აქ ვარიანტი არ არსებობს, აქ უკვე ძებნა დაგვიწყეს, გაიგე და უნდა გადავიდეთ იქ, თუ უკვე იქ იმ ტერიტორიაზე ვართ. და რა ხდება იქ, მოძრაობა სერიოზული? ოჰო, დიჟენიობა რა ვიყავ რუჩი. ო, მან ხოჭეს ეს ტელეფონი, ესე გადახოთ. ხო, ხო. და მომხდა ისა რა ქვია, ჯარი მომდე მოიყვანეს თუ არა? ეხლა ახსაღამოთი არაფერი არ ყოფილა, მარტო შემოვიდა ის მანქანა, ის სოდის მანქანა შემოვიდა, როგორც შედადიოდა. ო. და კენ რა წამოხედი? ის წამოვიდა ჯერ შუადის იმას ლეს გამომი მეცოს ალბათ. წავიდა ისა? ხო, ის გამდა და ჯერჯერობით პოინც ის არის. დაგეტილებია რა. ო, არა პრობლემა კაცო. მორჩით თესვას, ხო?
დაიწესა ყველაფერი. თან ჩვენ პატარას მეუბნები. ხო, გუშინ მოვჭით მეთქე. გესმის ეს? წამოდი, ხო და წამოდი. ხო, წამოვალ. Хорошо. მოგესალმებით. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონდაზორის დეპარტამენტის მიერ დაკავებულია ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფი, რომლის რამოდენიმე წევრი დაკავშირებულია ქართულ პარტიასთან. შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახური გადმოგცემთ აუდიო და ვიდეო მასალას და მოგაკვლით ინფორმაციას იმ გეგმების შესახებ, რომლებიც დაკავებული ჯგუფის წევრებს მაისის თვის ბოლოსთვის უნდა განეხორციელებინათ. დაკავებულ პირებს ბრალი ედებათ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 223 მუხლით, რაც გულისხმობს
უკანონო შეერაღებული ფორმირების შექმნას. მადლობა.